გამარჯობა. უკრაინის უშიშროების საბჭოს დივანმა განაცხადა, რომ თუ საქართველო დაკავებული იქნება თავისი ტერიტორიების დაბრუნებით, ეს უკრაინას გაუადვილებს საქმეს, იმიტომ რომ რუსეთს მარტო უკრაინაში აღარ ეყოლება ქალები და ბავშვები დასახოცი და მისი გააზრებით, ესე იგი საქართველოში რომ რუსეთი დამატებით დახოცავს ქალებს და ბავშვებს, ეს უკრაინას წაადგება მშვიდობის მოპოვებაში. Akedan minda akhla mouzodo im kartvel ukraineleps pasportebs roxeven sakartvelos pasportebs da ukrainis mokhalakeobas itkhoven da zogs ro gakceva unda ukrainashi ai eseni khart tken ai eseti logikis da eseti patriotizmis matarebeli adamianebi khart tken am kats ganxvoebit arapeli ar uknia da ar utkvia tkengan rasats aketebs tken imis tavtologia gaaketa aman ukrainis khelisukhleba aris dges dublirebuli natsionaluri mozdraoba კოცები რა თქმა უნდა არ ჩამოუვარდებიან, მაგრამ ის განცხადება, რაც ამ ადამიანმა გააკეთა, არანაირად არ მოხვედრილა სახელმწიფო განსჯის საგანი და დიპლომატიური კორპუსები ამაზე საერთოდ დუმან, საქართველოს დიპლომატიური კორპუსები. ხმას არ იღებს არავინ, რომ ესეთი მტრული, ესეთი პროვოცირებელი განცხადება ჰაერში შეიძლება იქნას გატარებული. ეს რატომ იცით? საქართველოს ხელისუფლება იმყოფება ტერორში. Ro Ukrainis trul ganxadebebs gaaketos tsori adekvatori sakhmtsipoebrivis sakartvelos eronuli interesebis matarebeli ganxadeba ai amisi eshinia da rato eshinia itsit vinmem ar sheratskhos eseni prorusebat dges ro gitkhrat Ukrainis khelisuflebam da pirdapir mogitsodot imisken ro omshi chaebot tken ra omshi chaebmebit omshi dats rato arebmebit itsit gulakhtilad getqvit maga imito gero sakartvelos bedi gatsukhrebt imito ro khelisuflebas dakargavt აი ეს შეიძლება გაქვთ თქვენ მხოლოდ, თორე საქართველოს ბედი თქვენ როდის მე გაწუხებდათ. მე მოუწოდებ აბსოლუტურად თელ საგარეო საქმეთა სამინისტროს დროული რეაქცია გამოხატონ ყველაფერ ამაზე და საქართველოს ელჩმა უკრაინაში ოფიციალურად დააფიქსიროს საქართველოს ეროვნული ინტერესების შემცველი პოზიცია. თქვა წინააღმდეგ შემთხვევაში დატოვოს საქართველოს ელჩმა უკრაინის ტერიტორია. გმადლობთ ყურადღებისთვის.